მე მიხარია სახელმწიფოს ესეთი მხარდაჭერა, რომ სულ ვამბობ, ქალბატონი მინისტრი, ქალბატონი თეა ძალიან კარგად იგებს ამ ყველაფერს. კულტურის მინისტრი არის ჩვენსა და თავრობას შორის მედიატორი. იმიტომ რომ ჩვენ ახლა პარლამენტში ვერ დავიწყებთ ამის საუბარს, ჩვენი უშუალო ანუ გზა შუამავალი არის კულტურის სამინისტრო და გაგებული, ჩამოყალიბებული კულტურული ინტელექტუალური მინისტრი. მე მადლობა მინდა აქედანვე, აქედან გადაუხადო კიდევ ერთხელ და წელ მინისტრი ახსენეთ თქვენ და ქალბატონ თიას მე სულ ყოველთვის ვცდილობ რომ გადაუხადო მადლობა და არ მინდა რომ რაღაცნაირად ვიღაც შეგურუსო რაღაც პირველი განსაკუთრებული არის და მან ის კარგად იცის. ხოდა ის ადამიანი სწორად ხედავს. მე ამის გარდა რამისკენ უფრო წინა მინისტრები ვერ ხედავდი. არა, ქალბატონმა თიამ კიდევ უფრო გააზრიერა ფოლკლორის ხარდაჭერა და არა მარტო ფოლკლორის ცენტრის. თვითმოქმედი არასახელმწიფო დოტაციაზე მყოფი ანსამბლების ხარდაჭერა. თუნდაც სამოსის სახით, თუნდაც იმ პროექტების სახით, რომელსაც სამინისტრო აცხადებს და უამრავ პროექტს აფინანსებს თქვა თვითმოქმედი გუნდებისთვის, ეს არის სწორად დანახვა. უბრალოდ ამას უნდა ჩვენი მხრიდანაც სწორად დანახვა, იმიტომ რომ აი ეგ არის სწორი კრიტიკა. ადამიანი შეიძლება აკრიტიკო იმის პიროვნული რაღაცა პიროვნული შეხედულებების გამო. არ შეიძლება თუ არის კარგი, უნდა თქვა რომ ეს არის კარგი. ასევე არის აი ის გაგება, რომ გაიგოს სწორად ეს ყველაფერი და დაეხმარო არა დონაძეს, არამედ ფოლკლორის ცენტრს. ჩვენ ვიყავს მუშაობა. უბრალოდ ხო დაემთხვა ესე რომ ქალბატონი თია არის მინისტრი ჩვენ ვართ ფოლკლორის ცენტრში და ყველა იმ კულტურის სამინისტროს ქვეშ დაქვემდებარებული სიპერის ორგანიზაციების ხელმძღვანელებს ძალიან კარგად იციან. თუ რას ნიშნავს ქალბატონ თიასთან დღევანდელ სამინისტროს მუშაობა, ეს არის შეუჩერებელი, გაუჩერებელი და მუშაობრივი მუშაობა. ვისაც უყვარს შრომა, ის კომფორტშია. ქალბატონ თია ჩვენ ამის დიდ სტიმულსაც გვაძლევს, დახმარებასაც მიწევს და სიტყვასაც გვაძლევს თელს საქართველოში, თავრობაშიც და მე არ შემიძლია არ აღნიშნო ქალბატონი თეა წოლუკიანის ღვაწლი. ღვაწლი ცით რა შემდგომარეობს. შეიძლება ჩვენ ყველამ ცნობიერად ვიცოდეთ, რომ ვიღაცას ღვაწლი მიუძღვის რაღაცაში, მაგრამ ის რომ მან სწორად დაინახა ეს ყველაფერი, აი სწორად მე მინდა ეს ინტერპრეტაცია გავაკეთო, ეს არის მთავარი და მოხცათ პროფესიონალურ წახნა, აი პროფესიონალურ გზაზე დააყენა. მე კიდევ ერთხელ ვიტყვი და შენს დამეთანხმები და მე შეიძლება განავრცო რომ ძალიან ძნელია აკეთო პროფესიონალურად საქმე ჩვენნაირ ქვეყანაში, ცუდი ქვეყანა კი არ გვაქვს. უბრალოდ პატარა ქვეყანა არის და აკეთო პროფესიონალური ხელოვნება ენთუზიაზმით. და ამისთვის ძამართლა ძალი, აი გულწრფელი მადლობა მინდა უთხრა და თუ ესეთ ესე დაინახავს ისტორიულ კომპანიას, ისტორიულ იმ ხელოვან ადამიანებს, ვინც ისტორია შექმნა, მე ვიცი რომ უფრო დიდ საფეხურზე აიყვანს ქართულ ხელოვნებას. ყოველთვის ვამბობდიან ჩემ მეგობრებთანაც, რომ საქართველოს ვიცე-პრემიერი სახელებს და გვარებს არ ვამბობს, ყოველთვის უნდა იყოს ასევე კულტურის მინისტრი თავისთავად, იმიტომ რომ ეს არის პირველი რაც ამ ქვეყანას სახელს გაუთქვამს. ქალბატონი თეას დიდი ძალისხმევით და ასევე მთელი სამინისტროსი ყველა მოწადინებულია, რომ იქ ერთ-ერთი კარგი კულტურის კერა შეიქმნას. ძალიან კარგია და მეც ძალიან მადლიერი ვარ, რომ მომეცემა საშუალება, რომ კიდევ ერთხელ გავაჟღერო ის ძალიან საინტერესო პროექტი და ძალიან საინტერესო საქმიანობა, რომელიც კულტურის სამინისტრომ ჩაიფიქრა კონკრეტულად დმანისთან და დმანისის მუდმივ მოქმედ დასთან მიმართებაში, იმიტომ რომ დმანის არ ყავდა მუდმივ მოქმედი დასი და ეხლა კულტურის სამინისტრომ დააფუძნა
და დაარსა ეს მოქმედი დასი. ძალიან კარგი სახელფასო ფონდია. Амазе изрунва სამინისტრომ изрунა ქალბატონმა თეამ და შესაბამისად თუ მე რას ვამბობ თუ ის ხალხი ჩავიდა უანგაროთ და უსასყიდლოდ აკეთებ და ამ ყველაფერს ჩვენ გაათმაგებული და გაასმაგებული პასუხისგებლობა გვაქვს იმიტომ რომ ჩვენ საკმაოდ დიდი დაფინანსებით ვართ იქ და შესაბამისად პასუხისგებლობაც გაცილებით უფრო დიდია ძალიან სწორი გადაწყვეტილება არის სამინისტროსი მე არაერთხელ ვამბობ ჩვენს გადაცემებში ქალბატონი თეას მისამართი და მთელი სამინისტროს ახალი აიცი როგორ ახალი შეიძლება თანამშრომლები არ იყოს მაგრამ ახალი იდეით გამსჭვალული სამინისტროს თანამშრომლებზე რომ ხედავენ და რაც თავარია მაინც ხო იცი პირველი ვიოლინო არის ყველგან მთავარი იდეის ავტორი და თუ იქიდან არის და მთავრობიდან არის ეს ღია მწვანეა ეს არის კარგი აქედანვე კიდევ ერთხელ მინდა ვთქვა რომ გარკვეულ და ბევრი ახლებური ხედვით დაინახა და სწორად რომ კულტურას ნამდვილად ამ ქვეყანაში ჭირდება, იმიტომ რომ დღეს უკვე 21 საუკუნე არის და საერთოდ მე მგონი სიცილათაც უკვე აღარავის აღარ ყოფნის რომ ენთუზიაზმით აკეთოს მსახიობმაც თუნდაც თავისი საქმე მოცეკვავენ მომღერალმა, იმიტომ რომ აქ ისედაც დიდ ფულს ვერ იშოვის მსახიობი. იმ ხელა რეალიზებული კომერცია მაინც არ არის. მაინც სახელმწიფოს პრესტიჟია, ქვეყნის პრესტიჟია, რომ ყველა რეგიონში დღეს თუ დაიწყება პირველი ნაბიჯები, მომავალში შეიძლება რომ უკვე დიდი კომერციული რაღაცა დივიდენდი შეიქმნას ამისთვის და კიდევ ერთხელ მინდა რომ მადლობა გადაუხადო ამ ადამიანს მე კიდევ ერთხელ ვამბობ რომ ქალბატონი თეას ქმედებს და მთელი სამინისტროს და მთავრობის ქმედებს დღევანდელ სასაც ხედავ დიდი მადლობა და ქეთს უხრი იმიტომ რომ აქამდე ჯერ არ ყოფილა და ალბათ მომავალში კიდევ უფრო თეას ლუკიანი ჩვენი კულტურის მინისტრი მაქსიმალურად აი გვერდში უდგას თითეულ ანსამბლებს. მოდი დავიწყოთ იქიდან რომ ფორმები დიდი განახლება მოხდა ტექნიკური მხარეს ეხება ახლა თვითონაც და ეს ფორმები შეკერა. ეს დიდი დამსახურება არის ჩვენი კულტურის მინისტრის და მინდა აქედან დიდი მადლობა მოუხადო მათ.